Kushin daumtavret sakartvelos pirveloba 12 14 da 16 tslamde, rogorc bichebshi aseve gogonebshi, gamomavlinet gamarjvebulebi, ris shedegatats ianuris bolos gamarjvebulebi gaemgzavrebian gundur evropis pirvelobebse. Ამიტომ შეჯიბრი იყო ძალიან მნიშვნელოვანი. Ცალსახად საქართველოს პირველობა ყოველთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ გარკვეულწილად ეს საქართველოს პირველობა ასევე იყო შესარჩევითი ევროპაზე წასასვლელად. საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო საქართველოს ჩემპიონატის მოგება, ყოველთვის მნიშვნელოვანია, ზოგადად ტურნირის დაწყებიდან ვიყავი მზად და შევეცადე რომ მომეგო და მაქსიმალურ შედეგს ვანახე.